მოგესალმებით, მე გახლავართ ქეთევან ცხადაძე, ალტე უნივერსიტეტის სამართლის სკოლის დეკანი. ამავდროულად ვარ სამართლის სამაგისტრო პროგრამის ხელმძღვანელი. იურისტებისათვის მეორე საფეხური, მაგისტრატურის საფეხური არის იმდენად მნიშვნელოვანი, ვინაიდან ეს არის დაკავშირებული მათ ყოველდღიურ პროფესიულ საქმიანობასთან და ახალი უნარების და ცოდნის მიღებასთან. გასაუბრების დროს განსაკუთრებულ ყურადღებას ვუთმობ, როდესაც აპლიკანტი აზუსტებს მის ინტერესს, თუ რატომ აირჩია მაგისტრატურის საფეხური, ანუ რა იყო ის პრიორიტეტები, რაც მისთვის იყო გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი. ალბათ ყოველთვის საინტერესოა ხოლმე ეს გადაწყვეტილება არის დაკავშირებული პრაქტიკიდან გამომდინარე, აი ამ ახალი ცოდნის და უნარების მიღებასთან, თუ ეს არის მაგალითად პირდაპირ ავტომატურად ბაკალავრის საფეხურის დასრულების შემდეგ მაგისტრატურის, ასე ვთქვათ, მაგისტრატურაზე ჩაბარების სურვილი. კი, გასაუბრებაზე აპლიკანტი მნიშვნელოვან ყურადღებას გაამახვილებს, რატომ აირჩია, ვთქვათ, ეს პროგრამა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ მე რომ, ასე ვთქვათ, სტუდენტი ვიყავი, ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო არჩევანის გაკეთება, თუ რას თავაზობს ესა თუ ის უნივერსიტეტი. ჩვენ ალტე უნივერსიტეტის გუნდი შევეცდებით, შევუქმნათ ყველა აპლიკანტს ის გარემო, რომ მათ თავისუფლად შეძლონ თავიანთი პოზიციების და სურვილების გამომჟღავნება, დაფიქსირება. თითოეულ თქვენგანს გისურვებთ წარმატებას.